Me ninis mshobeli movitkho dasajon is ekimebi romlemats shvili momikles. Გამარჯობა, თმა თინა თაყაძე გაწუხებთ ნინო კაკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. Მე მაქვს ინფორმაცია, რომ თქვენთან იყო მისი ბიძა გიორგი კიკნაძე და ვერ მიეცით თქვენ ისტორია, რაღაც წინააღმდეგობა იყო და ამასთან დაკავშირებით რომ მომიყვეთ, რა ხდებოდა, რატომ შეგექმნათ შეფერხება, რატომ ხდებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ მის ბიძას მიეღო ნინიკოს გარდაცვალების ისტორია. Gardaițoala, Honinico, tu ar gardaițoala? Amat lis, sam noiembers. Noiembers? Ei. Ce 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 gardaițoala Ninico. Arvici ca bicat, cele bani de marmici, ce bani arvici, iar maxul sunt ce bani comasul, mintro, noiembris, Ara, calbatul mai cora mai interesează. Psiți noiembrie stăși. Anu am trei zgan malobași. Orietas hotmatit eli rodaiț. Va xomani cit da cu obit ram de ni pacienti gardaiț alat cu entan. Ara, eu cum era doamna vicio, dar statisticosi cu arawan. Statisticosi ar hart magram. Tu în hart adamiani romelit gastem tistorie. Ps gardaiț alat bise să xebda. Mi-a xlo obit unda iți de tchuti adamiani gardaiț alat tu azdat hotmati memgane. Ხო, რამდენი ჩაიბარეთ, ხო, მან ისი ქალბატონო მაიკო? ხო, მაგრამ ეხა ეს მე მგონი არ არის ერთ-ერთი საკითხი, თქვენ ეხა გითხრათ და რატო მე ვარ ჟურნალისტი და თქვენ ვალდებული ხართ მე მითხრათ, იმიტომ რომ საჯარო ვარ ვალდებული, მე არქივარე უშვი. თქვენ ვინ გითხრათ ეს? ვინ გითხრათ ეს რომ ვალდებული არ ხართ? Თქვენ ვინ გითხრათ ეს რომ ვალდებული არ ხართ? გასცეთ ჟურნალისტთან საჯარო ინფორმაცია, რომ ამდენი ადამიანი გარდაიცვალა. Თუ ასე იმალება ინფორმაციები. Aba vine are soalde buli. Ucatravat, me dau ucaușir din manam de calbaton și îngerd cu entanț helhas romel, ma zalian zalian sudi pasul higamța, și am de calbaton și îngela ias romel, dacă ertița amit ce ești de bat calbatonul mai coroge sau brot. Ხო, შემდეგ დაუკავშირდი შენგელაიას, რომელიც საერთოდ არ პასუხობს ზარებს და ხომ შეიძლება მე ვიყო ერთ-ერთი ბავშვის მშობელი, რომელიც ძალიან ძიმეთ არის და რომელიც შეიძლება დღესდღეობით ისეთ ამ წამებში, ისეთ სიტუაციაში იყოს, რომ გარდაიცვალოს. ამ წამს პასუხს ვინაგებს, ეს სხვა საკითხია, მაგრამ სხვათა შორის ნინო კაკაშვილის პირად ექიმს, რომელიც არის ბატონი გიორგი, მე დაუკავშირდი და არც იმან საერთოდ იმას გამორთული აქვს ტელეფონის ნომერი და ვიფიქრე ერთადერთი ადამიანი თქვენ იყავით, რომ ერთ-ერთი ადამიანი თქვენ იყავით, რომელმაც ეხა მიპასუხა და დიდი მადლობა ამისთვის, რომ მიპასუხა ვაინც ვინმე. Და ამიტომ მაინტერესებდა, რომ წესით თქვენ როდესაც გასცემთ ისტორიას, მე როგორ ჟურნალისტი რამდენ სტატიას წერ დღეში, მე ამაზე ხოლმე ვიცი პასუხი მიახლოებით. 7 სტატია დავწერე თუ 37. ამიტომაც მეგონა, რომ თქვენს გეცოდინებოდათ და თუ ეხა იმდენად ბევრი შემთხვევაა გარდაცვალებასთან დაკავშირებით, რომ თქვენ იმასაც კი ვერ იხსენებთ, რომლის ბიძას ვერ მიეცით და დაუგვიანეთ ისტორია, ნუ ეს სხვა საკითხია. ისტორიის დაგვარება ჩვენთან არ იქნებოდა. ქალბატონო მაიკო, შეგიძლიათ მითხრათ, გარდაიცვალა საერთოდ იაშვილის კლინიკაში ბავშვი? ვისაც ისტორია თქვენ გაეცით? როგორ? Ნებისმიერ ბავშვზე და ნებისმიერ ადამიანზე, არა, პირველ რიგში ის მაინტერესებს, ადამიანი საერთოდ გარდაცვლილა მაგ კლინიკაში ბოლო ერთი თვის განმავლობაში? ჩვენ ნომერ ვინ მოგცათ თქვენ? რამნიშნულობა აქვს ვინ მომცა? ჟურნალისტი ვარ და ნებისმიერი. ნებისმიერი. უკაცრავად, ქალბატონო მაიკო, მე ვარ არქივარიუსი და არანაირი მაგ კითხვებთან დაკავშირებით მე არანაირი შეხება არ მაქვს და არანაირი ინფორმაცია არ მაქვს. მე ვარ ჟურნალისტი, ქალბატონო მაიკო, რომელსაც უწერია ნებისმიერი ადამიანის ტელეფონის ნომერი. მე მაინტერესებს, კითხვა მაქვს, ნინო კაკაშვილი თქვენთან გარდაიცვალა? მე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ არსებობს
Şegizliat da am exmarot, dar cine mi-s numărul imom? Ce tânim adam ian? Sfinte cine ba competenturi? Nu, chiar, cine numărul aram acum? Anunț cu ei nu veru cât şirde bătut, cu ad movi da, viga celu garda toale bisa buti tăi gozat cu ei cine tân veru cât şirde bătut, e are gap tău brăbi? Casa Gebia, magram, tkven, vistanat gait, tkven, titon, miecit, kakașulis, ojax, gardațoale, bistnoba. Man, momca, numeri, misi, ojax, sertert, mat, eur, madame, ma interesat, se sedam, ani, martla, garda, i-o lotu, mat, hueben. Romel organizația și. Abat cu antu argax sau tori cu irisucan, garda toale bisami cu irisucan, garda toale bisnoba, gaiețit tuara. Mesa idan vor dar spune burilor, nino cacașuli, ne-am duile dar garda itola. Met cu un ghechit hebit, ima damian, romel mat gaiețit esnoba. Da, se gindene at beuri adamiani garda itola, rubral dar gaxot, nino cacașuli. Kven, istoria, ho gaiețit garda toale bis. Istoria s-a scris, ce e greba, că istoria s-a scris. Ho, a istoria s-a scris, gai, ce e Gaga gaxsendat, ki eg aris, gaga gaxsendat, ki, ki. Ki, men magan aigo ert istori sasliga, mani savit 4 istori sasli daigo. Gasagebia da ra xteboda, anu tavidan gauchirda am istoriis ageba savaraudot. Vergiet, ket arastoret mogtsat mag katsma chem telefonis tavari, chem gan megoni, magas problema ar shekhnia, shegizrat tondan. Ara, me vitsiro tkuengan problema mas ar shekhnia, ubralot. Ერთადერთი ადამიანი აღმოჩნდით კიდევ ერთხელ გიმეორებთ და ერთი იყო ჯანდაცვის სამინისტრო, რომელმაც თქვენ ჩემს ზარს უპასუხა და მანდიდან გამომდინარე მინდოდა თქვენთვის დამესვა რამდენიმე კითხვა. Მე ვერაფერზე ვერ გიპასუხოთ, ჩემთან იყო მოსული განცხადება, აი განცხადების საფუძველზე აიღო ისტორიის ათი პრობლემა არ შექმნია. Ჩვენთან თუნამდე პრობლემა ქონდა, ვერაფერზე გიპასუხოთ, ჩვენ შევდივართ. Ძალიან დიდი ბოდიში, ერთი რამ მაინტერესებს. Ამ ხნის ერთი თვის განმავლობაში რამდენი ესეთი ასლი გაეცით თქვენ? Ca bătăunul Maico, jurnalisti, uarda mai interesips. Tkven ratom arunda mi pasuhot, magaze gamecit pasuhi? Tamaluli informația? Calbatonul Maico, jurnalisti, uarda, stori da mi tom, sitwa pasuh și vermo, mi gept, da gekit hebit, metkven. Ramdeni Adamiani garda e cole, ar titui zgan ma ulubașit, kven argeț odinebat, magram ramdenze gaecit istoria, amastan dacă și rebit, gesa obrebit. Tu gapt, miahlove biti informația. Nu și aiz leba ori. Miahlove biti informația, e se zbira, tu era pe suer getu, imitoro. Anu imdenat beuri ara, ubrala doi gari tulit, hase gamul. Imdenat beuri ara, imdenat beuri ara, morsi sheleba, imdenat beuri ara, mara, șeci mai uita ato una gitrat, ha? Miahlovebit, mă hoz, zu statistica sarga gitrat, mă miahlovebit. Miahlovebit, gitrat, uita, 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 zu statistica, armița din evara, ce au ieșit, au cinci zuna, ce rodi șai hedat, rodi șai hedat, calbata numai, corodagire, cot? Da, s-a vara udut armi pasul heptal, bat haruici. Camer, jobat kalbat, ono, cehan, da, gica, șurdit. Tine, ta, ca zega, hlavar, jurnalisti. Kalbat, ono, tu șel, am numer de nudare, ca. Thank you.
Deinam zis marginala, îi dumam patara, eu se vizdanez.